Opozicia prezidentis veto Smolodinshia Zurabishvilis administratsiul samartal darghovata kodekse khelmotseristvis vada kidev erti kvira aks. Gorshi opozitsiis tsarmomadgenlebi amboben, rom martvel gunts arts prezidentis vetos dazleva gauchirdeba da kanonshi aghnishnul tsulilebas saprotesto muxtis chakulis mtsdeloba dapaseben. Kanonshi tsulilebebi gasul kvira 75 khmit miiges. Akhali chanatserit administratsiuli dakavebis dros sasamartlos tsinashe tsardgena Araugvianes, 84 საათში უნდა მოხდეს ასევე წვრილმანი ხულიგნობის განმეორება 2000 ლარამდე დაჯარიმებას გამოიწვევს ან ადმინისტრაციულ პატიმრობას 15 დღემდე ვადით. Მოდი დავიწყებ ცოტა შორიდან, კიდევ ერთხელ გამოჩნდა რომ ქართული ოცნების ნდობა არ შეიძლება. Და სამწუხაროა ის ფაქტი, რომ ის ხელმოწერილი ოპოზიციონერები, რომელიც შევიდნენ პარლამენტში აღმოჩნდნენ იმ სიტუაციაში, რომ მათ დასჭირდათ პრეზიდენტთან მისვლა. Და მე ვფიქრობ, რომ პრეზიდენტთან მისვლა ხშირად მოუწევთ და ვეტოს დადება არ იქნება მარტო ეხლა და ეს იქნება აქტუალური თემა. აქედან ვფიქრობ იმას, რომ კიდევ ერთხელ ძალიან დიდი შეცდომა დაუშვეს, რომ ისინი შევიდნენ პარლამენტში. მეორე ის, რომ ქართული ოცნების ნდობა არ შეიძლება და მესამე ის, რომ სულ მალე საჭიროა ჩატარდეს რიგ გარეშე არჩევნები, რათა ქართული ოცნება გავისტუმნოთ ძალიან მშვიდად სახლებში, რომ არ დაგჭირდეს იმაზე მკითხაობა, ვეტოს დადებს თუ არა პრეზიდენტი. დიდი მოლოდინი არა გვაქვს, რომ საქართველოს პრეზიდენტი დაადებს ვეტოს, იმიტომ რომ ყველამ ძალიან კარგად ვიცით, სალომე ზურაბიშვილი არ არის არჩეული პრეზიდენტი, ის დანიშნული პრეზიდენტია და რაც ბიძინა ივანიშვილს სურს, იმ ინტერესების გამტარი იქნება. ვეტოც რომ დაადოს პარლამენტში, ქართულ ოცნებას ჰყავს იმდენი დეპუტატები, რომ აღნიშნული ვეტო ხმათა უმრავლესობით დაძლიოს და შესაბამისად ეს კანონპროექტი, როგორც სურს ქართულ ოცნებას, მიიღოს ისე. აღნიშნულ საკანონმდებლო ცვლილებაზე ისაუბრა ლელოს წარმომადგენელმა კახა კოჟორიძემ თრიალეთის ეთერში. მისი თქმით, ცვლილებები ეწინააღმდეგება საქართველოს მოქალაქეების გამოხატვის თავისუფლებას. პირდაპირ ვამბობ, რომ ეს ჩანაწერი, ეს ცვლილება სამართალ დარღვათა კოდექსში არის მიმართული საქართველოს მოქალაქეების გამოხატვის თავისუფლების წინააღმდეგ, რომ რამენაირად ის საპროტესტო განწყობა, რაც არის ადამიანებში, ჩაკლან გაზრდილი სანქციების ხარჯზე. ეს არის ძალიან პრობლემური, იმიტომ რომ 4000 ლარი ის ჯარიმა, რომელიც ადამიანს რა თქმა უნდა შეიძლება ძალიან დიდი როლი შეასრულოს იმაში, რომ გადაიფიქროს ადამიანმა აქციაზე მისულისაგან თავი შეიკავოს და ძალიან პრობლემური ჩანაწერი არის. ჩვენ საქართველოს პრეზიდენტს, რა ვიცი, იმედი გვაქვს, რომ დაფიქრდება და ჩვენ დავინახეთ, რომ ან მხოლოდ ოპოზიცია არის კრიტიკულად განწყობილი ამ ჩანაწერთან დაკავშირებით, არამედ ყველა ის ორგანიზაცია, რომელსაც ამ თემაზე წლების განმავლობაში უმუშავია. ოპოზიციის განცხადებებს პასუხობენ ქართულ ოცნებაში და ამბობენ, ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევათა კოდექსზე ვეტოს საფუძველი არ არსებობს. ხელისუფლებას საპროტესტო მუხტის ჩახტრობა რომ უნდოდეს, მოქმედი კანონმდებლობითაც იმდენი ბერკეტებია, რომ აღნიშნულს გააკეთებდა. პირიქით კანონდარღვევები ხდება და აღნიშნულსაც კი ლოიალურად უდგება. უშუალოდ კანონპროექტთან რა შემიძლია გითხრათ? 48 საათიან ვადასთან დაკავშირებით საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებაა და ვერც პრეზიდენტი წავა აღნიშნულის წინააღმდეგ და ვერც პარლამენტი. იმიტომ რომ სავალდებულო შესასრულებელია და ძალიან კარგად იციან აღნიშნულის თაობაზე. ვერაფერს ვერ ვიტყვი პრეზიდენტის შესაძლო გადაწყვეტილებაზე. ზოგჯერ პრეზიდენტი არასამართლებრივი, არამედ უფრო პოლიტიკური ნიშნით უდგება და საყვედურსაც ვერ ვიტყვი, რადგან პრეზიდენტი არის ზოგადად ყველას პრეზიდენტი. შეგახსენებთ, რომ ჩანაწერით ადმინისტრაციული დაკავების დროს სასამართლოს წინაშე წარდგენა არაუგვიანეს 24 საათში უნდა მოხდეს, ასევე წვრილმანი ხულიგნობის განმეორება 2000 ლარამდე დაჯარიმებას გამოიწვევს, ან ადმინისტრაციულ პატიმრობას 15 დღემდე ვადით.